23-ე ბატალიონი ავღანეთში, მეორე ქვეითი ბრიგადის 23-ე ბატალიონი ავღანეთში მყოფ მესამე ქვეითი ბრიგადის 32-ე ბატალიონს ჩაანაცვლებს და მაგრამ ის საავიაციო ბაზაზე რიგით მეხუთე როტაციას ამერიკის შეერთებული შტატების სარდლობის დაქვემდებარებაში ტკიცემ ხარდაჭერის მისიას შეასრულებს. მესამე ბატალიონის პირველი ეტაპი ჩამოვიდა ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში, რათა შეასრულოს ტკისემ ხარდაჭერის მისიით დაკისრებული დავალება. ჩვენ დავიწყებთ მომზადებას და მცირე ხანში გადავიბარებთ მთლიანად პასუხისგებლობას და სრული ბატალიონით შეუდგებით ამოცანის შესრულებას. საქართველოს შეარაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის 23-ე ბატალიონი იწყებს ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში მტკიცემ ხარდაჭერის მისიაში რიგით მეხუთე როტაციას. 23-ე ბატალიონი ჩაანაცვლებს 32-ე ბატალიონს, რომელიც წარჩინებით ასრულებს თავის მისიას ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში.